შესაძლო სამთავრობო ცვლილებებზე მედიაში ახალი ინფორმაცია გავრცელდა, თუმცა მართველ გუნდში კომენტარების განამეტაბზე თავს იკავებენ. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ეკა ბესელიას განცხადებით, ამ საკითხზე ჯერ შეხვედრებიც არ გამართულა. ანალოგიური განცხადება გააკეთა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ სოფო კილაძემაც. მედიაში ბოლო დღეებში გავრცელებული კულუარული ინფორმაციით საუბარია გიორგი კვირიკაშვილისა და იუსტიციის მინისტრის თეა წულუკიანის გადადგომაზე. Ყველა გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მიღებული ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი გუნდის მიერ დარწმუნებული ვარ, რომ მოემსახურება ზოგადად ქვეყანაში ситуации с гаумжобесебас. Жержеробит аравит ари гадацყვეტილება არ არის მიღებული,